24 საათზე ნაკლები გადამწყვეტ სასამართლო პროცესამდე ხვალ თბილისის საქალაქო სასამართლო მიხელ სააკაშვილის დასკვნით და ისტორიულ პროცესზე იმსჯელებს. Სასჯელის გადაბადება ან სასჯელისგან სრული გათავისუფლება ეს უფლებადამცველების მთავარი შუამდგომლობაა. Საქმის მასალების 16 ტომი, უმძიმესი დიაგნოზები და გამოსაკითხი 30-ზე მეტი მოწმე ახლა მოსამართლე გიორგი არევაძემ უნდა გადაწყვიტოს. Იხემძღვანელებს მხოლოდ კანონით და მისცემს დაპატიმრებულ პრეზიდენტს მკურნალობის უფლებას თუ მორიგ პოლიტიკურ დაკვეთას შეასრულებს. Directiva მოსამართლეს Ირაკლი ღარიბაშვილმა უკვე გაუგზავნა, სააკაშვილმა ციხე ვერ უნდა დატოვოს. Თავად პატიმარი პრეზიდენტი კი ბოლო სასამართლო განხილვას მოკლე წერილით გამოეხმაურა. Მე ცუდად ვარ, მაგრამ ხვალ მსურს იმ სასამართლოზე დასწრება, რომელიც ჩემს სიკვდილს სიცოცხლის საკითხს გადაწყვეტს. Ზურა პეტროსიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობ საუბარს. Ზურა, თუ აკონკრეტებენ ადვოკატები, რა ფორმით შეიძლება დაესწროს პროცესს სააკაშვილი, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმე რჩება? Უპირველეს ყოვლისა, რასაც მოითხოვენ ხვალ მიხელ სააკაშვილის უფლებადამცველები, არის დაპატიმრებული პრეზიდენტის დასწრება სასამართლო პროცესზე ამის თანხმობა. Თავად მიხელ სააკაშვილმა გამოთქვა დღეს და მოკლე წერილით გამოიხმაურა ხვალ ისტორიულ პროცესს. Მე თავს ცუდად ვსწრებ, თუმცა მზად ვარ დავესწროენ პროცესს, რომელიც სიკვდილ სიცოცხლის საქმეს გადაწყვეტს, წერს მიხელ სააკაშვილი და ამბობს, რომ ის აუცილებლად უნდა იმყოფებოდეს ხვალ მოსამართლის წინაშე სასამართლო პროცესზე, იმისთვის რომ დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია და ასევე იმისთვის რომ ნახოს მოსახლეობამ თუ როგორ გამოიყურება ახლა ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. Გარდა ამისა, მიხელ სააკაშვილი არ გამორიცხავს იმას, რომ მას დასჭირდეს თუნდაც დამხმარე საშუალებებით მისვლა, ვინაიდან მას უჭირს გადაადგილება, თუმცა ის მზად არის თუნდაც ეტლით მივიდეს ხვალ 13 საათზე სასამართლო პროცესზე თბილისის საქალაქო სასამართლოში და მისცეს შვენება. Რაც შეეხება პროცესებს, უფლებადამცველები ამბობენ, რომ გამომდინარე იქედან, რომ საქმე არის ძალიან მოცულობითი და სულ მცირე 16 ტომს მოიცავს, ამიტომ ვარაუდობენ, რომ შესაძლოა 5-მდე პროცესი გაიმართოს, თუმცა ყველა ეს პროცესი უნდა მოესწროს თვის ბოლომდე, იმისთვის რომ შემდგომ თუ მოხდება იმ გადაწყვეტილების მიღება, რასაც ამბობენ მიხელ სააკაშვილის უფლებადამცველები და გიორგი არევაძე დაუშვებს სააკაშვილის საჯილისგან გათავისუფლებას და გაშვებას სამკურნალოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ეს ყველაფერი აუცილებლად თვის ბოლომდე უნდა მოხდეს. Ხვალინდელ პროცესს არანაირად ამ პროცესის გადადებას ჩვენ ავაპირებთ, პირიქით ვაპირებთ შანდრულობების დაყენებას, რამდენიმე შანდრულობა გვექნება. ეს ერთი იქნება თავად რა შანდრულობასაც ვაყენებთ, ანუ საჯელის საჯელისგან მოხდისგან გათავისუფლება ან საჯელის გადავადებასთან დაკავშირებით. ჩვენს მიერ როგორც ვიამედიდან, ისე სხვადასხვა უწყებებიდან გამოთხოვილი იქნა მთელი ამ ხნის განმავლობაში ბევრი ინფორმაცია, რომლებიც სამწუხაროდ საკმაოდ დიდი რაოდენობით არ მიგვიღია პასუხები, მათ შორის ვიდეო მასალის გამოთხოვაზე. თუ სააკაშვილი ვერ შეძლებს სასამართლო პროცესზე გამოცხადებას ან ვიამედიდან არ იქნება სათანადო ცნობა, მაშინ ჩვენ დავაყენეთ შანგულობას, რომ სასამართლო თავად გამოვიდეს კლინიკა ვიამედში, ოღონდ ერთი პირობა იქნება, ჩვენ უხდება შანგულობაში თხოვნა იქნება, რომ მოხდეს ამის პიტავი ტრანსლაცია, ანუ კი ბატონო ვიამედში, ოღონდ ტელევიზიების თანდასწრება. Ერთ-ერთი მთავარი მოწმე, რომელიც ხვალ მისცემს შვენებას სასამართლოს წინაშე, არის მარიამ ჯიშკარიანი, ცენტრ ემპათიას დამფუძნებელი. სწორედ ის არის შვიდ ექიმთან ერთად ავტორი იმ უმწოვესი დასუსტსა, რომელიც უნდა გახდეს საფუძველი მიხელ სააკაშვილისთვის საჯელის გადავადების ან საჯელისაგან სრული გათავისუფლების. ჯიშკარიანთან ერთად საერთო ჯამში მოსამართლემ უნდა დაკითხოს 30-მდე მოწმე, მათ შორის იქნებიან კლინიკა ვივამედის ხელმძღვანელი პირები, მათ შორის ზურა ჩხაიძე, კლინიკური დირექტორი, ასევე არ გამოირიცხება ნინო კუზანოვას დაკითხვა, ასევე რაც მთავარია, უნდა დაიკითხოს ხოს თამარ დავარაშვილი, მიხელ სააკაშვილის მკურნალი ექიმი და ყველა ის სპეციალისტი, რომელიც 6 თვის განმავლობაში მკურნალობდა დაპატიმრებულ ქვეყნის პრეზიდენტს. გარდა ამისა, დღეს უფლებადამცველები ამბობენ იმასაც, რომ ერთგვარი ზეწოლა სასამართლოზე უკვე მოხდა, როდესაც გააჟღერა ირაკლი ღარიბაშვილმა ერთგვარი დირექტივა მოსამართლის წინაშე და თქვა, რომ მიხელ სააკაშვილმა არ უნდა დატოვოს კლინიკა ვივამედის პალატა. ამას გამოეხმაურა ასევე ხატია დეკანოიძეც, რომელიც დღეს იმყოფებოდა მიხელ სააკაშვილთან და თქვა, რომ ირაკლი ღარიბაშვილის ეს განცხადება აუცილებლად თან დაერთვის იმ საქმეს, რომელიც საბოლოოდ სტრასბურგში გადაეგზავნება და რომელმაც უნდა თქვას, თუ როგორ ეპყრობოდნენ რეალურად მიხელ სააკაშვილს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სხვადასხვა ციხეთა სისტემაში ყოფნის დროს. ჩვენი დასკვნის მიხედვით ერთ-ერთი წამყვანი დიაგნოზი გახლავთ გათავისუფლების საფუძველი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ ამ დიაგნოზის გარშემო ყველა ამოწურავი პასუხი გავცეთ. მოსამართლე იქნება თუ მხარეების შეკითხვებს. მე რასაც ვხედავ ყოველ დღე, ძნელად წარმომიდგენია. რამდენი ჯდომა უჭირს? აი, ჯდომაც უჭირს, ძირითადად წევს.
Hoda arvici garugom na moi kripose zala, rogor na mohtese fizicurat arvici. Cinele dar mumit genșel, bara gata sa uli mohtese. Arvici ce ne tei kime da tapte bian tuara. Pe imedi macro, am să cocane și ari sa samat hoda. Concretul imus samat levi, monati levi, kne bian am procesiste. Mezalien didi imedi mac mati. Humanurobis mati adamian mati profesionalismis, mati obiecturo. Profesoris meore, zalien riam tkitsabuloba, საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადება, პირველი მტკიცებულება ეს იყო მაშინ, როდესაც მან თქვა, რომ თუ კარგად არ მოიქცევა, სასჯელს დაუმატებენ. Და ეს არის სტრასბურგისთვის ასევე მტკიცება და მეორე რა თქმა უნდა, პირდაპირ მითითებოდა დირექტივა, რომ ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იმას საუბრობდნენ, რომ სასამართლოს უნდა გადაეწყვიტა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი და ახლა აღმოჩნდა, რომ სასამართლო კი არ ღარიბაშვილი წყვეტს, ანუ ქართული ესნება და ბიძინა ივანიშვილი. Რასაკურველია ეს მტკიცებულებები არის ყველაფერი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან არის სტრასბურგში. Mașase, când am scos să amarlo ganchilam de 17 saadze nacle birceba, xual 17 saadze tbilisi sakalako sasamartloshi, mosamartle Georgi Arevadze gdaitsqebs ganchilo sakmisa, romlis sabolo shedegi unda iqos, tsesi darigit Mikhail Saakashvili sajelisagan gatavisupleba an sajelis gadavadeba momdevno samkornalo biznit paralelurat aseve vitsit rom sakalako sasamartloshi sheikribebian sakalako sasamartlos ezoshi sheikribebian Mikhail Saakashvilis mkhardamcherebi, rigiti adamianebi romlebits aseti mshudobiani protestis formit Georgi Arevadzes მიაზვენ ხმას, რომ მან გადაწყვეტილება გამოიტანოს მხოლოდ კანონზე დაყნობით და პაციენტ სააკაშვილის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით.